გამარჯობა, მოგესალმებით. ვიდეო რგოლის პატივცემული მაყურებელო. განვაგრძობთ ნაცნობობას ქირურგიულ მარყუჟებსა და კვანძებთან. ამ ეტაპზე განვიხილავთ ეგრეთ წოდებულ სარკისებრ ქვედა წეს მარჯვენა მტევნის ორი თითით შესრულებით. ამათგან შევარჩიოთ ესე იგი დიდი ზომის MC-ის ქონე მსხვილი წაფი მეტრული ზომით 5, ანუ 0.5 მმ დიამეტრის და 50 მმ სიგრძის ნემსის მქონე ერთი მეორედი მოხრილებით. გავხსნათ. რაღაცნობთ ერგონომიკულ ნემს დამჭერს ღრუში სამუშაოდ ზუსტი მოძრაობების შესასრულებლად განკუთვნილს. კარგი, დავითრიოთ ქირურგიული პინცეტი ერთ კბილა, ანუ საბჭოთა სტანდარტის. დაახლოებით 15 სანტიმეტრი ბოლოები. კლასიკურად დავიწყოთ ჩაჭიდების გაცნობით, წაფებთან ჩაჭიდების გაცნობით. ესე იგი, ახლომდებარე წაფს ჩავჭიდებით. პრინციპში ნებისმიერი ჩვენ მოსახერხებელი მეთოდი, თუმცა იმისთვის რომ მოკლე წაფებზე ვიმუშაოთ, უმჯობესია ჩავჭიდოთ პირველი და მეორე თითის დისტალური ფალანგებით. იგივე ტიპის ჩაჭიდებას მიმანჯოთ უპირატესობა შორსმდებარე წაფის ბოლოს ჩაჭიდებისას. ამის შემდეგ შემსრულებელი, ანუ მარჯვენა მტევნის მეორე და მესამე თითები შეგვაქვს შორსმდებარე წაფის, ესე იგი ქვეშ მიმართულებით ჩვენგან საპირისპიროდ. და ვაკეთებთ გადაწევას დაახლოებით ასეთ ვარიანტში. ამის შემდეგ ახლომდებარე ძაფს გადავაჯვარედინებთ შემსრულებელი ხელის მეორე თითის დისტალურ ფალანგზე, შევხვნით ძაფების პირველ ჯვარედინს. მოვხრით, მაქსიმალურად მოვხრით მეორე თითის დისტალურ ფალანგს. შევეცდები, რომ ეს ყველაფერი კარგად გამოჩნდეს. მოვხრით და შევიტანთ მას ახლომდებარე ძაფის მონაკვეთის უკან. ჩავიჭერთ ამ ძაფს მეორე მესამე თითის დისტალურ ფალანგებს შორის, საიმედოდ დავაფიქსირებთ და უკვე გამოგვაქვს მარყუჟიდან. ვახორციელებთ მოჭერას. ათვისების შემდეგ ძალიან სწრაფია ეს მეთოდი და შესაბამისად ძალიან პრაქტიკულია. თუმცა აქვს გამოყენების ერთ-ერთი მნიშვნელოვანესი შეზღუდვა, ანუ მისი გამოყენებისას, მისი შესრულებისას პრაქტიკულად შეუძლებელია ძაფების ბოლოების დაჭიმულობაზე მუდმივი კონტროლი. შესაბამისად მისი გამოყენება არ შეიძლება, არ არის რეკომენდებული მეორე მარყუჟის ჩამოყალიბებისას ქირურგიული კვანძის დროს. პირველი, მესამე და შემდგომი მარყუჟების ჩამოყალიბებისას პირიქით უპირატესობა ინიჭება და შეგიძლიათ ფართოდ გამოიყენოთ. მარყუჟის შექმნის შემდეგ ესე იგი მისი ჩაჭიმვა ხდება შემდეგნაირად. დავაკვირდეთ ძაფების მოძრაობებს. ესე იგი შორსმდებარე ძაფი მარყუჟიდან გამოსვლის შემდეგ ხდება ახლომდებარე, შესაბამისად ის იჭიმება მიმართულებით ჩვენსკენ, ხოლო ახლომდებარე ძაფი მარყუჟიდან გამოსვლის შემდეგ ხდება შორსმდებარე და ის იჭიმება მიმართულებით ჩვენგან. ნებისმიერ ესე იგი ქირურგიული მარყუჟის მოჭერისას მაქსიმალურად უნდა შევეცადოთ, რომ მოჭედა განვახორციელოთ კვანძთან ძალიან ახლოს.
სასურველია სანტიმეტრი სანტიმეტრ ნახევარი სიახლოვე და მოჭერისას სასურველია ძაფის ბოლოებმა, ესე იგი ერთმანეთთან შეადგინონ 180 გრადუსიანი კუთხე, ანუ სწორი ხაზი, იმისთვის რომ მინიმალური ზეწოლა ან დაჭიმვა მოხდეს ქსოვილებზე. ან არ მოუწყვიტოთ, ან ზეწოლით არ დავაზიანოთ ქსოვილები. ამ წესის სწორად, ესე იგი შესრულებისას, მაქსიმალურად ერგონომიკულად და მოხერხებულად ხდება ქირურგიული მარყუჟის მოჭერა, ქირურგიული კვანძვისას და მისი ათვისება ყველა დამწყები ქირურგისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. კიდევ ერთ მნიშვნელოვან მომენტს გაგაცნობთ: სარკისებრი ქვედა წესი და სარკისებრი წესი ერთმანეთთან ქმნიან საზღვაო, ანუ ძალიან მტკიცე კვანძს. შესაბამისად, თუ მარჯვენა ხელით შევასრულებთ სარკისებრი ქვედა წესს, ხოლო მარცხენა ხელით ისევ სარკისებრი ქვედა წესს, გამოდის მეზღვაურის კვანძი. ზუსტად იგივე ვარიანტი შეგვიძლია გავაკეთოთ ერთი ხელით, ანუ სარკისებრი ქვედა წესი მარჯვენა ხელით და ჩვეულებრივი ქვედა წესი ისევ მარჯვენა ხელით და მივიღეთ მეზღვაურის კვანძს, ანუ ჩაკეტილ კვანძს, რომლის მოშვების ალბათობა დაბალია. აქვე შევნიშნოთ და შევამჩნიოთ, რომ გარდა ორი თითისა თავისუფლად შეიძლება ამ კვანძის შესრულება მხოლოდ მესამე თითის გამოყენებით, ანუ ერთ თითის გამოყენებით. ვარჯიშის საკითხია და ძალიან მარტივად გამოდის ეს ყველაფერი. დაუკვირდეთ, კლასიკურად ჩაჭიდება, შევდივართ ძაფის ქვეშ, ვაკეთებთ ჯვარედინს, მოვხრით მაქსიმალურად და მეორე, პირველი მეორე თითებით, ესე იგი ძაფის მონაკვეთს მაქსიმალურად ვწევთ დაბლა ხელის, აი ესეთი როტაციის მომენტს, მოხრასთან ერთად შიგნით როტაციას, და ძაფი თავისი შედის თითის ქვეშ. კიდევ ერთხელ გაჩვენებთ, შევდივართ ჯვარედინი, ჰოპ. ამის შემდეგ უკვე მივაშველებთ მეოთხე თითსაც და ძაფის მონაკვეთს დისტალურ ფალანგებს შორის ჩავიჯერთ, ერთმედება და გამოგვაქვს მარყუჟიდან. მოძრაობა 1, მოძრაობა 2, მოძრაობა 3, მოძრაობა 4 და მოჭერა. კარგით. მადლობთ ყურადღებისთვის, გამოგრძოთ სხვა უფრო საინტერესო და მოხერხებული კვანძების გაცნობა.